რა უნდა გამიკეთოს ქალო მაგან აქ ახლა ნუ მიშლი ნერვებს და ერთი კვირა რო არა იყო ნათესავების დარეკილი არ შეიძლება? როგორ არ ამიყო? ცოტნიკო ეგონებათ რომ მინისტრი გახდი და აღარ გადრუვა. ეგონოთ მაგან დედაც მოუწყან კაცო. რას ქვია ეგონო? ჩვენ ხომ არ გავიწყდება ცოტნე რომ მინისტრობა წარმავალია და ოჯახი მუდმივი. რა მოგივაშოთ იქო რომ მწყობად აიყვანო რა? ტარება არის ის ქალო ტარება როგორ ავიყვანო მწყობად? უი მე ისწავლა ცოტნიკო ისწავლა. გამერები ხა თავი ნუ გამიშლი ნერვებს. მე შემჭამეს დილიდან თო რა ვთიკა? სამსახური მინდა რომ დავიწყო სამინისტროში. მე შენი პაციენტები? შევათავსებ. რა უნდა გააკეთო გოგო? წესი არ მელაპარაკე რა. ოკაი თიკა გეხვეწები რა დაიწყებენ მე ხო იცი ცოლი დაასაკმა ის დაასაკმა ეს დაასაკმა მაგის არავინას არ დაიწყებს. ცოლი უნდა დაასაქმოს ზუსტადაც ყველა მინისტრმა რა. ოჯახის წევრი არც მოიპარავს, არც გიღალატებს საქმეში და არც არაფერს არ გააფუჭებს. კაი მოდი იმუშავე ხა. როცა დამთავრდი? გაითვალისწინე ოღონდ რომ ანკაც იმუშავებს. რატო აიყვანე? შემეწოდა ადამიანი და იმიტოა, მოვიდა და მთხოვა. ცოლად მე არ მომიყვანია, ბავშვი არ გავაჩენიერი, მანქანა და სახლი არ მიჩუქებია, არაფერი. სამსახური მაინც დავაწყებინო, ამდენი ხანი მიტანდა ადამიანი. ხო და მით უმეტე საყოрлები უნდა დაასაქმო და ცოლი არა? ხო გასაქმებ რა გავაკეთო მეტი. ჯერ არ გამიხსენე სამინისტრო ასიკასი დავასაქმე უკეთო. დოდოშკასაც უნდა. რას მიკეთებ ღმერთო რა? რა იყო? დოდოშკას იცი რა ინტუიცია აქვს? აი მოიყვანე დოდოშკაც. ხო და ძალიან კარგი. გაითვალისწინეთ ოღონდ რომ ხელფასი გექნებათ 200 ლარი. არა უშავს. რა უშავს გოგო 200 ლარად როგორ უნდა იცხოვრო? ცხოვრებას არ ვაპირებ მაგ ფულით. მოიცა, შენ 200 ლარი გაქვს? მე 300. ვიმე, საფრთხების სამინისტროდ მათხოვრობის. ენთუზიასტების, რაც არის ეგ არის, გინდა იმუშავე, გინდა არა. მინდა.